ვერს არ ყვაძლევს სახში. ხო, ეს უბრალოდ შეხედავთ შეხედრას. მე გოგონებზე გითხრათ, ფრანგებმა ფინალი ძალიან კარგად იჭიდავს, პირველი წააგეს და შემდეგ ძალიან დამაჯერებლად გაიმარჯვეს. ჩეხებმა ვაჟებს აკაც გათამაშდა მესამე ადგილებისთვის შეხვედრები და ეს მესამე ადგილები დაიკავეს უკრაინელებმა და რუსებმა. ბოლო გადაწყვეტი იყო უკრაინისთვის შეხვედრა მძიმე წამოსნები და მათ მოახერხეს მოგება. სამწუხაროდ ჩვენი გუნდი მხოლოდ ვერცხლის მედალს დასჯერდება. ნუ ამ შემთხვევაში თავიდან მოყოლებული თუ განვიხილავთ თუ რა მოხდა, ძალიან ცუდი რამ დაგვემართა. პირველივე წავაგეთ და ალბათ რაღაც მომენტში მე ძნელია უკვე გადამწყვეტი იყო ტატალაშვილი შეხვედრა. მე აღნიშნე დავის თუ გახსოვს რომ ტატალაშვილის წაგების შემთხვევაში ყველაფერი ძალიან ცუდად წავიდოდა და გართულდებოდა და ფაქტი სახეზეა. დავკარგეთ რეალური ევროპის ჩემპიონის ტიტულის შანსი, ადამმა და ჭრიკიშვილმა დუბლის შანსი, როგორც შენ ახსენე, დაკარგეს. მაგალი პარტელიანთან საჭიროდ არ გამოვიდა 90 კილოგრამში, არც ერთი ეს კულა დაგვეწერა, როგორც ხედავთ 3-1 არის საერთო ანგარიში, მაგრამ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ეხლა ეს 3-1 იქნება თუ მაქსიმუმი რაც შეიძლება გახდეს 3-2. და ის ლამაზად გავლილი გზა 2-5-0 სამწუხაროდ აღარ გაგძლდა. აი ადამა ძნელია ყოველთვის ესე, მაგრამ ამიტომაც არის ალბათ სპორტი, ადამი დაიჭირა შებოჭვაზე. მარე მე ხადამის განწყობა არა, უნდა გაიქცეს ყოველ შემთხვევაში. ადამის განწყობაც გასაგებია, ვეღარ ჭიდავს. ამოვა ადამი ჩემის ასეთ, მაგრამ ვერ ამოვიდა. ვერ ამოვიდა. კიდევ ერთხელ მეორებ აქ. ფრანგები ძალიან ბედნიერნი არიან, ძალიან გახარებულნი არიან, მათ დაამარცხეს ალბათ სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი. ნუ დავით, მოგეხსენებათ აქ უკვე ფსიქოლოგიური განწყობა. ხო, ეს სუფთა ფსიქოლოგიური მომენტია, ადამიანისთვის მომენტია. ეს შეხვედრა არაფერს არ წარმოადგენდა გადამწყვეტ შემთხვევაში. შეიძლება გადაეწყვიტა კიდევაც მარეთი წელში. უხეშად ესე ვიტყვი. კიდევ გამომდინარე რომ ძალები ნამდვილად ბევრად აღემატება მარეთი ადამიანის ძალები.